აი ესეთი ვიზიტები ექიმების სოფლებში თქვენი აზრით რას ნიშნავს? რამდენად ხშირი უნდა იყოს და რამდენად დიდი ბედნიერება არის. დიდი ბედნიერება არის ხალხისთვის ეს ვიზიტები. პირველად უშკულში თაკო ექიმი ჩაატარებს პროცედურას სახეზე ბუსტერიზაცია. ბუსტერიზაცია ეს არის კანის დატენიანება, იგივე ბიორევიტალიზაცია, უბრალოდ შედარებით ხანგრძლივი მოქმედების. ჰიალურონის მჟავაზე დაფუძნებული პრეპარატია, რომელიც როგორც უკვე ვთქვით, იწვევს კანის ღრმა დატენიანებას და კოლაგენის და ელასტინის სინთეზს. კანებზე მაგალითად მე ეს ვიცი, რომ ძველად ბავშვი ვიყავი, მახსოვს, ერთ-ერთმა ქალმა გააკეთა ღორის გადამდნარ ქონს, შეურია ლურჯი შაბიამანი და პლუს გოგირდი.